თავდება 2012 წელი. Მე მინდა შევაჯამო საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის მუშაობა, რომელიც დაახლოებით 2 თვეა, რაც შეიკრიბა პარლამენტი 2012 წლის 21 ოქტომბერს შეირჩა, კომიტეტი რამდენიმე დღით მოგვიანებით შეიქმნა და ამ პერიოდში 2 თვის განმავლობაში საკმაოდ ნაყოფიერად იმუშავა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა. Am periodis განმავლობაში ჩვენ მივიღეთ 28 კანონ პროექტი, რომელიც გატანილი იქნა სესიაზე და ბოლო ორი დღეს მტკიცდება. Აქ ამ კანონ პროექტებში 16 კანონ პროექტში ჩვენ ვიყავით წამყვანი კომიტეტი. Კომიტეტის წევრებიდან ჩემ პირადი ინიციირებით იყო 3 კანონ პროექტი გატანილი, ასევე ჩემი და ბატონ ოდარებანოიძის მიერ იყო ასევე კიდევ ერთი კანონპროექტი ერთობლივად ინიცირებული. Ძირითადად ახლა იცით დატვირთვა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის, ეს გახლავთ, რომ ბიუჯეტზე მუშაობა, ეს არის თითქმის ყოველწლიური, ყოველი თვის განმავლობაში რაღაც ხდება და თავისთავად ჩვენი კომიტეტის აქტიური მუშაობა გამოიხატებოდა 2012 წლის ბიუჯეტის პროექტში ცვლილებების შეტანა და დამტკიცება და შემდგომში უკვე, რაც უკვე ჩვენ დაამტკიცეთ 20 დეკემბერს 2013 წლის ბიუჯეტზე მუშაობა, შემდგომში მისი დამტკიცება სესიაზე. მთლიანობაში თვითონ კომიტეტის მუშაობა იყო საინტერესო, თქვენ ესწრებოდით ხშირად ამ შეხვედრებს და თვალსაჩინო იყო, რომ საკმაოდ აქტიური დებატები მიდიოდა, საინტერესო და საკმაოდ შინაარსობრივი მათ შორის და ოპოზიციაც და თავისთავად უმრავლესობა მთელ რიგ შემთხვევებში აქტიურად თანამშრომლობდნენ მთელ რიგ საკითხებში. ამის ერთ-ერთი დასტურია თუნდაც დღევანდელი საგადასახადო კოდექსში ცვლილებები, რომელიც მხარს უჭერს როგორც უმრავლესობა, ისე ოპოზიცია. Და ჩვენ ასე ვაპირებთ, ჩვენი კომიტეტი გააგრძელებს ასევე მუშაობას მომავალი წლების განმავლობაში. ხა რამდენიმე საკითხი მინდა თქვა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის გახლავთ, რომ 2013 წლის ბიუჯეტი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს გახლავთ, შეუდარებლად სხვა ბიუჯეტი, ვიდრე ბოლო წლებში იყო. ამ ბიუჯეტში პრაქტიკულად არ არსებობს არატრანსპარანტული გამომჭვირვალე ხარჯები. ყველა ხარჯი არის ცნობილი, შეიძლება ვინმე დაეთანხმოს ან არ დაეთანხმოს, მაგრამ ის მუხლი გახსოვთ სხვა ხარჯები, რომელიც ყოველთვის 1 მილიარდს აჭარბებდა და ჩვენ ვითხოვდით მაშინ, როგორც ოპოზიციის წევრები, გაეშიფრა მთავრობას, ეს არასდროს არ ხდებოდა. დღეს ყველა ის ხარჯი, სხვა ხარჯი მათ შორის, არის აბსოლუტურად გაშიფრული ბიუჯეტში. გარდა ამისა, ქართული ოცნების პრაქტიკულად ყველა დაპირება, რომელიც მოსახლეობას მისცა წინასაარჩევნო კამპანიაში და რაშიც ჩვენ მხარდაჭერა მივიღეთ და იმიტომაც ვართ დღეს უმრავლესობით, პრაქტიკულად ყველა ეს დაპირება არის უკვე 2013 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული. ეს ეხება პენსიების ზრდას, ეს ეხება დახმარებების ზრდას, ეხება საყოველთაო ჯანდაცვის დაზღვევას, ეხება სოფლის მეურნეობის დაფინანსებას და ასე შემდეგ. ასევე მინდა გითხრათ, რომ აი ახლახანს დასრულდება მესამე მოსმენით საგადასახადო კოდექსში ცვლილებები, რომელიც ასევე გამორჩეულია ბოლო წლების იმ ცვლილებებთან მიმართებაში, რომ ის არის პირდაპირ მიმართული, ასე ვთქვათ, მეწარმეებისათვის, ასე ვთქვათ, საქმე და მცირე და საშუალო ბიზნესისათვის საქმიანობის შემსუბუქებისაკენ. მთლიანობაში უმეტესი ცვლილებები არის, რომ რასაც ჩვენ პირდებოდით ჩვენს ამორჩევას და პირველ რიგში მცირე მეწარმეებს და ბიზნესმენებს, რომ არაადეკვატური ჯარიმები უნდა შემცირებულიყო. ასე მაგალითად, აი ამ ცვლილებებში არის, რომ საურავები 0.7-დან მცირდება 0.6-მდე. ასევე მცირდება მაგალითად საკონტროლო
salariu aparatebis dagjarimeba, romelis pirdapir 500 lari iqo, amjerat gaxteba 200 lari da matchoris gaptkhileba tu amis gasachivreba moxteba, sheileba es kholot gaptkhilebit iqos shemopargluli. Aseve shemtsirebuli ikneba ზედნადების გარეშე ტრანსპორტირების შემთხვევაში პირველად გამოვლენილი შემთხვევა, იმიტომ რომ ხშირად საქონელი რომელიც გადაიზიდება შეიძლება 1000 ლარზე ნაკლები იყოს და ხა როცა 300 ლარი გადაგაქვს და სხვადასხვა მიზეზის გამო შენამის ჯარიმდები სამჯერ ორჯერ მეტად ეს არ არის ნამდვილად ობიექტური, ამიტომ აქაც იქნება ჯერ 500 ლარი და შემდგომში იქნება დაჯარიმება. ანუ თავარი არსი აქ ის გახლავთ, რომ ჩასაფრებულის პოზიციიდან საგადასახადო სამსახურის თანამშრომლები ვეღარ იმუშავებენ, აღარ იქნება სპეციალურად რაღაც პროვოცირება, თქვათ იგივე მცირე მეწარმის თუ ბიზნესმენების, რომ რაღაცნაირად გამოიჭირონ რაღაცაში. გამოჭერა არავის არ ჭირდება, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ბიზნესი, მცირე მეწარმეები, ვაჭრობაში ვინც არიან ჩართულები, ვისაც სალარო აპარატი ყველას უნდა ქონდეს, თავად უნდა იყვნენ დაინტერესებული, რომ ეს იყოს გამოყენებული. ცხადია, ვინც დააშავებს, ის შესაბამისად დაიჭრება. ასევე მნიშვნელოვანი იცვლება იყო საგადასახადო კოდექსში, იცით, დავები როცა არის საგადასახადო დავალიანების გადასავადებლად, ასეთი დავების შემთხვევაში პრაქტიკულად ყოველთვის მოთხოვნა იყო საბანკო გარანტიების. ეს მუხლი იყო მკვდარი მუხლი, რადგანაც არც ერთი ბანკი ასე დროს გარანტიას არ იძლეოდა. ამიტომ შესაბამისად თავობა იყო შემოსული წინადადებით და ჩვენი ასე ვთქვათ დაჟინებული თხოვნით მოხდა ის, რომ აწი საბანკო გარანტია არ იქნება საჭირო და იგი შესაძლებელია შეიცვალოს იმავე დროს თუ იქნება გირონება იპოთეკით დატვირთვის დატვირთული გარკვეული ქონება და ეს გადავადება შეიძლება 3 წლამდე იყოს. ეხლა ეს მცირე ნაწილია, რაც მე ჩამოთვალე, საკმაოდ სერიოზული და მეწარმეებზე ბიზნესის განვითარებაზე ორიენტირებული საგადასახადო ცვლილებები იყო მიღებული. ასევე მინდა გითხრათ, რომ მთელი რიგი კანონპროექტებში ინიცირება, რომელიც მეგავაკეთე პირადად, ეს ეხებოდა იგივე დაზღვევის სფეროში, დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის გამოტანა ეროვნული ბანკიდან და შექმნა მისი შექმნილი იყო დამოუკიდებელი სამსახური, როგორც უმეტეს ქვეყანაშია და მისი ინსტიტუციონალური გაძლიერება. ჩვენ ვიცით, რომ მოსახლეობა პრაქტიკულად არ არსებობს ადამიანი, ვინც კმაყოფილი იყოს დღეს იმ სადაზღვეო სისტემით, რაც არსებობს. არ არის კონკურენცია, არიან გარკვეულწილად მონოპოლიური მდგომარეობა ზოგიერთ კომპანიას, ხშირად იყო სხვა კომპანიების შერწყმა, რომელიც ასეთ სურვილი არ ჰქონდათ, მაგრამ გარკვეული ფაქტორების, დაძალებითი ფაქტორების გამო. და საბოლოო ჯამში მომხმარებელი ჩვენი მოსახლეობა, როგორც წესი, იყო დაზარალებული და ყველაზე მეტად პრეტენზიები არის აი ჯანდაცვის დაზღვევაში. და სხვა ტიპის დაზღვევა საერთოდ ნაკლებად არის დღემდე განვითარებული, იგივე სიცოცხლის დაზღვევა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს დამოუკიდებელი სამსახური მიგვაჩნია, რომ სერიოზულად შეცვლის მდგომარეობას ამ ხრივ. თუნდაც საფუძვლად ისიც ავიღოთ, რომ ბოლო წლებია, სადაც ის არსებობს ეროვნულ ბანკში, პრაქტიკულად არანაირი ცვლილება ამ ბაზარზე უკეთესობისაგან არ მომხდარა. ასევე ცვლილებები იცით შევიტანეთ ჩვენ ბუღალტრული აღრიცხვისა და ფინანსური ანგარიშების აუდიტის შესახებ კანონში და ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შესახებ კანონში, ეს ძველი კონტროლის პალატა, ასე ვთქვათ, რომ დავაზუსტოთ. და ამ სამსახურის საქმიანობა, როცა პარლამენტის სწავლოს, იქნება კონკრეტულად ჩამოყალიბებული, თუ რა ტიპის საქმიანობა იქნება შესწავლილი. Ну, მთლიანობაში მიღებული იყო 10-ზე მეტი სხვადასხვა სახის ხელშეკრულება, რომელიც მთელი რიგი დახმარებები, რომელსაც სხვა ქვეყნები აძლევენ საქართველოს, ეს მსოფლიო ბანკი, აზიის ბანკი, ევრობანკი, რომელიც რეალურად ხმარდება ყველა იმ ინფრასტრუქტურულ ძირითადად პროექტებს, რომელიც შიც დაინტერესებულია ჩვენი საქართველოს მოსახლეობა. აი, ძირითადად, რისი თქმაც მინდოდა მეთქვა,
ორთვეში 28 კანონის მიღება არ იყო ადვილი, მაგრამ ჩვენ ნამდვილად ვიმუშავეთ მაქსიმალურად. მე ასევე ჩვენი აპარატს და საბიუჯეტო ოფისსაც მინდა მადლობა მოუხადო, რადგანაც ჩვენი თანამშრომლები საკმაოდ ყედაღამე აქტიურად იყვნენ ამ პროცესში ჩართული და ასევე ის ექსპერტები, ვინც გარედან ეხმარებოდა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს. Tu are să ramdeni mi-e șekitho, mi-e ertur șekitho, zgaucem dipasus. Tu are să ridim adlobadam, gilot saut, tam decoriata samețel, stagisurim, armate bebs.